ადამიანი ქმნის ფსევდორეალობას. ჯერ კიდევ აი პლატონი საუბრობდა ამაზე, თავის წიგნში სახელმწიფო არის ესეთი ღვიმის ალეგორია, ღვიმეში პატიმრები, რომლებიც მიჯაჭულები უყურებენ კედელს, სადაც ჩრდილები მოძრაობენ, ოღონდ ეს ჩრდილები და ნივთები არის კედლის უკან მსახიობების მიერ დადგმული სიუჟეტები, ასე ვთქვა. წლების მანძილზე ეს უყურებენ ამას, ხო? მათ არ იციან, რომ ეს მსახიობებია და ეს რეალობა გონიათ. ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც ეს კედელი ჩამოიშლება, მათ ეტყვიან, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ უყურებდი, სინამდვილეში დადგმული იყო და ეხლა ამოდით, ამოიყვანენ ამ ღვიმიდან და აჩვენებენ, რომ სამყარო როგორია. პლატონის ვკითხოს, როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანები ამას დაიჯერებენო? პასუხი არის, რომ არა, ეს ძალიან ძნელია, რომ დაიჯერო. რომ შეიძლება უკან ჩასვლაც მოუნდეთ ისევე. აი საბჭოთა კავშირზე ეს პროპაგანდა, რომელსაც რომ ადამიანებს რეალურად აჩვენებდა იმ რეალობას, რომელიც არ არსებობდა.